ვაგრძელებთ ლექციას საერთაშორისო კერძო სამართლის ერთ-ერთი ინსტიტუტზე, კერძოდ სამართო სამართალზე და ლექციის ამ დასკვნით ნაწილში ჩვენ შევეხებით სუბიექტთა საკუთრების უფლების დაცვის გარანტიებს. ლექციის წინა ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ მოძრავი ნივთების ფუნებაზე და მათ მიმართ მიმაგრების ფორმულებზე და ახლა გადავდივართ უკვე ახალ საკითხზე და განვიხილავთ პირველ რიგში საკანონმდებლო გარანტიებს. სანამ საკანონმდებლო გარანტიების განხილვას შევდგებით უფრო დეტალურად, მინდა ორი სიტყვით პატარა შესავალევით გავაკეთოთ და შევეხოთ აღნიშნული საკითხს, რათა უფრო ცხადი გახდეს შემდგომი ძირითადი ასპექტები. საერთაშორისო კერძო სამართალში თანამედროვე ეპოქაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი არის უცხო პირების, როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირების საკუთრების უფლების დაცვა უცხო სახელმწიფოს მხრიდან. უცხო სახელმწიფოს მხრიდან მისი ხელყოფისგან. აქედან გამომდინარე, ამასთან დაკავშირებით არსებობს ისტორიულად მთელი რიგი დაფიქსირებული პრობლემებისა, როდესაც ხდება ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლისა თუ რევოლუციის თუ მსგავსი შემთხვევების დროს უცხოელი მესაკუთრეთა საკუთრების უფლების ხელაღებით უგულებელყოფა. ამის ნათელი მაგალითი მრავლად მოიძებნება უახლოეს ისტორიაში და მათზე დეტალურ განხილვას აღარ გავაგრძელებ. მთავარი გამოსავალი წერტილი ამ საკითხში არის ის, რომ უცხოური კაპიტალურ დაბადებებისას უცხოელ ინვესტორს ფიზიკურ ან იურიდიულ პირს კონდეს მყარი გარანტიები პირველ რიგში საკანონმდებლო ბაზიდან გამომდინარე, რომ მისი საკუთრების უფლება იქნება დაცული. აღნიშნული ქართულ სინამდვილეში არის პირველ რიგში განსაზღვრული ქვეყნის კონსტიტუციაში და შემდგომში უკვე მის საფუძველზე სხვადასხვა ნორმატიულ აქტში. ანალოგიური დამოკიდებულება არის თანამედროვე ევროპულ სინამდვილეშიც და მთელი რიგი ევროპული ქვეყნების პირდაპირ კონსტიტუციაში უთითებენ აღნიშნულ ფუნდამენტურ პრინციპს და მიჩნეული არის ის, რომ საკუთრების უფლება არის ფუნდამენტური ბუნებითი უფლება და მისი ხელყოფა არის დაუშვებელი. თუმცა ცალსახად არის მნიშვნელოვნობის მიუხედავად აღნიშნული უფლებაც არ განეკუთვნება შეუზღუდავთა კატეგორიას, რადგანაც იურიდიულ მეცნიერებაში ფაქტობრივად არ არსებობს აბსოლუტურად შეუზღუდავი უფლებები. შესაბამისად, საკუთრების უფლებაც შესაძლოა იქნეს შეზღუდული და შეზღუდული იქნეს იმ დოზით და იმ კუთხით, როგორიც არის ცნება საზოგადოებრივი საჭიროება. აქედან გამომდინარე, ეს ბუნებითი უფლება შესაძლოა იქნეს შეზღუდული სწორედ საზოგადოებრივი საჭიროების გამო. თუმცა მიუხედავად ამისა, აღნიშნული საკითხი ცალსახად უნდა იქნეს რეგულირებული თითოეული ქვეყნის საკანონმდებლო სივრცეში და არ არის მიზანშეწონილი იქნეს მხოლოდ ზოგადი ფორმულირება დაფიქსირებული. ამას ცოტა მოგვიანებით შევეხები, მანამდე მინდა აღვნიშნო
საქართველოს 1996 წლის კანონის საინვესტიციო საქმიანობის ხელშეწყობის და გარანტიების შესახებ, რომელიც ადგენს, რომ ინვესტიცია მთლიანად დაუპირებლად დაცულად მიიჩნევა საქართველოში მოქმედი კანონმდებლობით და მისი ჩამორთმევა დასაშვებია მხოლოდ კანონთა და სასამართლოს მიერ დადგენილ შემთხვევებში ან ორგანული კანონით მიერ დადგენილი გადაუდებელი შემთხვევების არსებობისას, რომლის სანაცვლოდაც უნდა იქნეს გაცემული შესაბამისი ანაზღაურება. აღნიშნული კანონი ცალსახად არის რასაკვირველია წინ გადადგმული ნაბიჯი სამართლებრივ სივრცეში, თუმცა ინვესტორისთვის უფრო და უფრო მნიშვნელოვანი არის მისი რეალური შესრულება რეალური შემთხვევის დადგომის დროს. სახელმწიფოს მიერ საკუთრების უფლების ჩამორთმევისას არსებობს რამდენიმე სახესხვაობა, კერძოდ ეს არის ნაციონალიზაცია, რომლის დროსაც ხდება განსახელმწიფოებრიობა, ანუ უცხოური ფიზიკური თუ იურიდიული პირის კუთვნილი ქონების შესაძლო ამოღება და მისი სახელმწიფო საკუთრებაში გადაცემა, აღნიშნულ ტერმინს შინაარსობრივად იმდენად უახლოვდება, რომ ფაქტობრივად სინონიმად შეიძლება იქნეს მიჩნეული ტერმინი ექსპროპრიაცია, რომელიც ანალოგიურს გულისხმობს, საზოგადოებრივი მოთხოვნილების შესაბამისად სახელმწიფოს მართლმსწრომიერი ჩარევა და ქონების ამოღება ან დატვირთვა ასევე საზოგადოებრივი საჭიროების გამო და ასევე აღსანიშნავი არის სახელმწიფოს მიერ რეკვიზიციის განხორციელება. რეკვიზიცია შინაარსობრივად გულისხმობს ზუსტად მსგავს და თითქმის ანალოგიურს, რაც ნაციონალიზაცია, ანუ სახელმწიფოს მიერ კონკრეტული ქონების ამოღება საზოგადოებრივი საჭიროების გამო, მაგრამ განსხვავება მდგომარეობს იმაში, რომ რეკვიზიციის დროს ხდება აღნიშნული ქონების ამოღება მხოლოდ დროებითად და იგი განპირობებული არის ძირითადად კატაკლიზმების, ავარიების და სხვა მსგავსი შემთხვევების გამო და მისი მთავარი მახასიათებელი არის მისი დროებითობა. აღნიშნული მდგომარეობის და ვითარების გასვლის შემდგომ კომპანიას ან ფიზიკურ პირს უფლება აქვს მიმართოს შესაბამის ორგანოს ან სასამართლოს და მოითხოვოს გადარჩენილი ქონების უკან მისთვის დაბრუნება. აქედან გამომდინარე, ჩამოთვლილი ფორმებს მიეკუთვნება ჩამოთვლილ ფორმებთან უნდა იქნეს ნახსენები კონფისკაციაც, რომელიც არის ესე იგი პოლიტიკური მოტივებით სახელმწიფო ჩარევა და ქონების ამოღება უსასყიდლოდ და იგი შესაძლოა იქნეს გამოყენებული სანქციის სახითაც, განსაკუთრებით სისხლის სამართლებრივი საქმეების არსებობის შემთხვევაში. სახელმწიფოს მიერ ქონების იზოლებით ამოღებასთან დაკავშირებით საზოგადოებრივი საჭიროების საფუძვლით და მიზეზით უნდა შეიცავდეს ცალსახად მის დამარეგულირებელ და სანაცვლოდ რაიმეს გაცემის ვალდებულებასაც. აღნიშნული ზუსტად წარმოადგენს სუბიექტთა საკუთრების უფლების დაცვის გარანტიებს. რადგანაც ცალსახად უნდა იქნეს მითითებული და განსაზღვრული ის კონკრეტული საკითხები, რომელთა რეალიზების დროსაც, ანუ სახელმწიფოს მიერ საკუთრების უფლების შეზღუდვისას საზოგადოებრივი საჭიროების გამო შესაბამისი ანაზღაურების ფაქტი. და ამ ანაზღაურებისას უნდა იქნეს გათვალისწინებული მისი ეფექტურობა, ცალსახად, მისი შესაბამისობა რეალურად მიღებულ ზიანთან, ან თუნდაც საკუთრების უფლების ღირებულებასთან მიმართებით და რაც თავარია ეს უნდა იყოს მაქსიმალურად სწრაფი.
რადგანაც ცალკეულ და ძალიან მნიშვნელოვან შემთხვევებში კომპანიებს შესაძლოა ანაზღაურების დროში გაწევადობის გამო შეექმნათ ან ასევე ფიზიკურ პირებს შეექმნათ მნიშვნელოვანი პრობლემები ამის გამო. პირველ რიგში და განსასაზღვრი არის ის ძირითადი მომენტი, თუ საზოგადოებრივი საჭიროება და რა შეიძლება იქნეს მიჩნეული ან რა შეიძლება იქნეს ჩათვლილი, ვინაიდან თვითონ ტერმინი საზოგადოებრივი საჭიროება არის საკმაოდ ბუნდოვანი, თუმცა აღნიშნული უნდა იქნეს დარეგულირებული ყოველი კონკრეტული ქვეყნის შემთხვევაში შიდა კანონმდებლობის შესაბამისად და საქართველოს კანონის 1999 წლის კანონის აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროებების საკუთრების ჩამორთმევის წესის შესახებ მიხედვით განსაზღვრული არის ზუსტად ის შემთხვევები თუ რა დროსაც შეიძლება იქნეს საკუთრების უფლება სახელმწიფოს მიერ ჩამორთმეული შესაბამისი ანაზღაურების სანაცვლოდ და აქედან გამომდინარე ეს მისასალმებელი არის აღნიშნული ფაქტი და ასევე მიზანშეწონილი არის ის რომ აღნიშნული იქნეს რეალიზებული რეალობაში და აქედან გამომდინარე მონაწილე სუბიექტებს ჰქონდეთ მყარი ესე რომ ვთქვათ გარანტიები სახელმწიფოსგან რომ მათი საკუთრება იქნება დაცული ინვესტიციის განხორციელებისას თუ პირადი მიზნების რეალიზების შემთხვევაში საკუთრების უფლების შეძენის კუთხით. აღნიშნულით მოცემული სალექციო თემა ამოწურული არის და აღნიშნული საკითხის მიხედვით აღნიშნული საკითხით სრულდება ეს თემაც.